მას პინძელს აქედან ბოდიში რომ უნდა მოუხადო. დიდი ბოდიში თქვენი სამოქალაქო უფლებების დარღვევისთვის. 1 2 3 ღმერთო რამდენი წლის ვარ და რას ვაკეთებ? ოპერაცია ღობეზე გადაძრომა შესრულებულია. აიმე და გადმოხდი პირდაპირ. ეგა სიცოცხლე და სიმდიდრით სავსე სოფელი, რომელიც დღეს თითქმის უკაცრიელია და დაახლოებით რამდენი ადამიანი ცხოვრობს? 3. ზამთარში არავინ. აქაური სილამაზე ყველას გააგიჟებს. თუმცა ცოტა მაღლა ვარ, ხო? 1680 მეტრზე. სად ვართ? გონაში. გონაში. რაჭაში ვართ ისევ და თქვენი შენიშვნები გავითვალისწინეთ, რომ რაღაცა დააგვიანეთ ზემო რაჭას განახულებაო. ყველამ გვისაყვედურეთ, ხო და ამოვედით. ეგლე იყო. არ იყო. გამოგვიწერეთ. მარიშკას ლს ხათრით გამოგვიწერეთ. თავის დროზე აქაურობა იყო სავსე სიცოცხლე. თავისი კინოთეატრით, ოქროს მაღაზიით, კიდევ რა ხდებოდა? 120 ოჯახი ცხოვრობდა, ხო? ონზე მეტი ხალხი ცხოვრობდა აქ. ეხლა ერთ-ერთი იმ 3 ოჯახიდან, ვინც ზაფხულობით აქ ცხოვრობს, აქ არის და მოვიკითხავთ ერთი რა ხდება აქ. რატომ აღარ ცხოვრობთ აქ ხალხი? აპრილიდან ნოემბრამდე აქ ცხოვრობენ და ზამთარში აქ ფიზიკურად ვეღარავინ ვერ ჩერდება, იმიტომ რომ საშინელად მკაცრი ზამთარია და იკეტება გზა. ხო და იმ დროს როგორ ცხოვრობდნენ, ეგაა საინტერესო კითხვა. არჩვაძე გობეჯიშვილი. არჩვაძე გობეჯიშვილი ირინა. სადავრი გვარებია მაინც რო გავარკვათ. ხარიდან ვარ მეონში. და გობეჯიშვილი ჩემი ხარი. აჰა, აქაური. მოკლედ, მე და მარჩკა ვკამათობდით. კამათობდით კი ვლაპარაკობდით, რომ თავის დროზე ქალბატონო ირინა ეს სოფელი იყო, სავსე 120 ოჯახი ცხოვრობდა. ეს სოფელი იყო 30-იან წლებში ქალაქი იყო. ახლა სოფელი აღარ არის. ერთი და ორი კაცის გაშემდგარი რა სოფელია? სოფელი აღარ არის. ხო აღარ არის. დაიცალა. მაინც ყველაზე ლამაზი სოფელი გაქვთ. რა საბადო იყო და საით არის საბადო? მოლიბდენის საბადო იყო აქ და კირტიშოს იქიდან აქიდან სახლია ფარი არაჩავს იქ. ხო. და ეს მოლიბდენი რისთვისაა საჭირო? საჭირო არის სიმტკიცეს აძლევს რკინას. და როგორი იყო საერთოდ რა ხდებოდა აქ აი მონაყოლები თუ გახსოვთ როგორი სიტუაცია იყო? ვიცი რომ კინოთეატრი იყო, ოქროს მაღაზია იყო. ჩვენი სახლი კინოთეატრი ყოფილა ადრე. დიდი ვარსკვლავი ქონია გაკეთებული, დიდი 50 მეტრზე ყოფილა გავრცელებული ეს სახლი და მიდიოდა კინო, იქით ოქროულობის მაღაზია იყო, იქით ფაბრიკა, ქარხანა, სკოლა, ბაგა, ბაღი. ჩემი მეუღლე ამბობს ხოლმე 86 ბავშვი სწავლობდით პირველ კლასშიო აქა. კაია. ცოტათი ინტრიგანული კითხვა მაქვს. მსმენია რაჭველი ქალების ხასიათის შესახებ. ხო, ეგრეა, ხო? რაჭველი ქალის ხასიათის შესახებ ვილაპარაკოთ. მიკროფონია ეგ ჩვენი გური. არიქა მე რა ვიცია. როგორია რაჭველი ქალის ხასიათი? როგორი ხასიათისა ვარ ბიჭო მე? კარგის რა ვიცი. არ წახვიდე. არ შევდა. ხანდახან არ თქმა. ტაფას მიხედე, ტაფას. ჩვენ დავდივართ რეგიონებში და გვაინტერესებს ხალხი როგორია, ქალი როგორია. ქალი ვიცი რომ კაცრი ბუნება არ და მკაცრი ხასიათი გვაქვს. რა გინდა რა გითხრა?
ისეთი თული აქ ცხოვრება დედიკო ვერავინ ვერ შეძლებს. გონადან დავიწყეთ დაშვება და ეხლა მივდივარ დღებისკენ. გონადან ღებამდე არის დაახლოებით 20 წუთი. მანქანა თავისთავად უნდა იყოს მაღალი გამოვლობის და სხვადასხვა ძალიან ბევრი ადამიანი ფეხით მოდის უწარადან აქედან, ამიტომ ფეხითაც ოპცია. დარწმუნებული ვარ, ცხენებით იქნება ძალიან კარგი. შუა დღის ძილის შემდეგ ჩამოვედით სოფელ ღებში, რომელიც მეგონა რომ იქნებოდა ისეთივე უკაცრიელი, როგორიც გონა იყო მარიშკა და არ დამხვდა ის რა ქვია, ძალიან დიდი არის და ძალიან სავსე არის. ეხლა უნდა შეგიყვანოთ ძალიან მაგარად. გამარჯობა. სხვადასხვა ტურისტებითაც სავსე არის. ბავშვობაში თუ ისვენებდით სოფელში, იქნებოდა თქვენი მთავარი ამომავალი წერტილი, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ესე იყო, სოფლის მაღაზია. იყო ასე? ხოდა წამოდით ახლა, უნდა განახოთ გონაში როგორი სოფლის მაღაზია უსიყვარულესი კაცი. წამ. გამარჯობა. გამარჯობა. კამერებით შემოვდივართ. გობზამდით. თქვენი კეთილი სახელი? იყოს, ანზორი. ანზორი. თქვენზე მეთქეს ადგილობრივი ბიზნესმენი არისო? როგორ ბიზნესმენი არა, მაგრამ ვებსახურები ხარ, საკანა პატარა მაღაზიით. გვანახა თქვენ მაღაზიას. კი, ბატონო, მოგზავნით. რამდენი ხალხი ახლა ვინც გვიყურებს ბავშვობის მერე სოფლის მაღაზიაში არ ყოფილა და ჩემი ისენი გამახსენდა. ხო, ოზურგეთში მაღაზიაში რო ჩავდიოდით, ის თვის ღონისძიება რო ქონდა. შევედით. და ეხლა დავლიოთ ყავა და ღები დავათვალიერებინათ ხალხს. კიდე ნაცვალე. მაგრამ სამ გაგუმასპინძლდებიან და ვანახოთ თქვენი მონოპარათები. ჩემი ბავშვობა უნდა. ვაი, არა, მეტი არა, ურიდე, არა, ძალიან გთხოვთ რა მერიდება. დაღარე რა სიგერიდება, გოგო, რა არის ვერ გავიგე. ძალიან კი მიყვარს. მონოპარათს მაჩვენებთ? ხალხო, მონოპარათი ვის ახსოვს? ადამიანის აი 5-იანი. 10-იანი? ეს კიდევ გამოდის? გამოდის ხო? თურმე კიდევ გამოდის. ოფისში ჩავდივარ და იქიდან მოვიდა. მანქანაში რომ მეძინა და აი კარგად ჩამეძინა რა, ისეთი გზა არის, კარგად რო გარწევს და ჩვენი ბადრი ვინ ჩვენ გვატარებს დღეს, ისე ატარებს რა, ნელა. ხო და ახეინათ. ფიქრობ ჩემს რომ მაინც არ მენატრება ნიკა ლებანიძის მანქანის ტარების სტილი. მაგრამ ნიკა გვენატრება. ბატონო როსტომ, რამდენი ხალხი ყავთ ამ სოფელში? საკმაოდ, ბევრი საკმაოდ. ბევრი ხალხი ყავს ღებში, ახალგაზრდობა მით უმეტეს, ძველგაზრდობაც, ჩემი ჩათვლით და უფროსი თაობებიც არიან უხუცესები ყავს და საკმაოდ და კარგია. ტურისტებიც დადიან, ბავშვებიც დადიან, ახლა მაღაზიაში რო ვიჯექი. კი, მაღაზია ხო ნახეთ ახლა, ჩვენი მაღაზია დაათვალიერეთ. ცოტათი გავიარო და თქვენი სოფლის შესახებ მომიყევით. კი ბატონო. მარტო თქვენ სოფელს ახასიათებს ეს დუროიანი სახლები კი, მარტო, ხო, ახლა სვანეთს თავისი კოშკები აქვს, ხევსური თავისი, ჩვენთან ღებში იყო დუროიანი სახლები. ერთ-ერთი არის შემორჩენილი აგერ დუროიანი სახლი, ჩამონგრეული არის. ისე რამდენად ხშირად ხდება, რომ აი მაგალითად სოფლიდან მიდიან, მერე დადგებიან ფეხზე, მოყოჩაღდებიან ფინანსურად და მერე თავის სოფელსაც უკეთებენ კაი რაღაცებს. კი ბატონო, ეს არის აქეთ. ხშირია ეს და ჩვენ ხალხს ეგ ახასიათებს. ჯერ ქართველებს ახასიათებს ეგ. და მით უმეტეს ღებელებს ძალიან. არ არსებობს მე ესეთი ღებელი. არ მინახია. ქუთაისში წავიდეს, თბილისში წავიდეს, ან საქართველოს მიღმა. იყოს იქეთ, რაღაცა მოიხელკეთილოს და ის არ დაუბრუნდეს თავის სოფელს და ყურადღება არ მოაქციოს. ან თავის შვილებს არ შეაყვაროს ისევე ისე. აი როგორც თვითონ უყვარდა
ეს თავისი სოფელი ღები. წავიდეთ ახლა კოშკები ვნახოთ, ხო? კი ბატონო. წარმოვიდგინეთ, ესეთი დუროიანი სახლი იყო დაახლოებით 12 წელი მიმოფანტული სოფელში და რა შთამბეჭდავი იქნებოდა თავის დროზე. დამჭირე. ეხა პატარა ის მომიყვას horror story. მე ვთქვი, ალბათ მეთქი თქვენ დუროიან კოშკებში ცხოვრობდნენ ბატონები მეთქი, ან თავადები. ჩვენო თავადები არა. ბატონებზეც რა გითხრა, მეთქი მიხვდი რა, ესეთი საინტერესო ამბავია, მაგრამ თუ ბატონები ჩამოვიდნენ, გვარს გამოვკითხა და დაბლობში დასახლდნენო. მეთქი მეთქინო. აკავრებ. ეხა ჯერ ქვემოდან ზემოთ მართვარავალი არის. აკავრებმა არ გააჭაჭანეს. უკაცრავად, როგორ იყო მცდელობა ბატონების? გვარი რა იყო მათი? საუკუნეების მერე შევარცხნოთ, რა უშავთ. მაგათი გვარი იყო არიშიძეები. არიშიძეები. ხო, არიშიძეები იყო. მოვიდნენ და ღებმა ვერ იგუა უბატონო სოფელია საერთოდ ჩვენი სოფელი და მთისრაჭა. აიყვანეს სანადიროთა და სამი ძმა იყვნენ და გასაგები. ერთი იქავე მოკლეს. მეორე წყალში გადმოხტა და აქედან ესროლეს ის არის მე ამ ადგილიდან. აქ სადაც ვარ. წყალს მოყვებოდა, ხო და მოკლეს. აი სროლოცოდნია ვიღაცა საკიდან თუ ესროლა. მესამე ძმა წავიდა, მერე ცხენით წავიდა და მაშინ ხიდები კი არ იყო. და აი რომ უნდა გასულიყოს, ქალი დახვდა მაგასაო. მე თვითონ გავუსწორდებიო. ამ ქალმა თქვა, დოდუკი ერქვა ამ ქალს. ხო და შემიჯინეო საწოდავი ქალი ვარო, გამიყვანეო და შემოიჯდინა. მოეხვია უკანიდან გადააგდო წყალში და თვითონაც დაიხჩოდა ეს ქალი. ეს ქალიც რას ლაპარაკ? კი. აუ რა მაგარი ესეთი ქალები. და იმ ქალის სახელზე დღესაც აცხობენ აი შესანდობარი კვერსროვეძახია, ტაბლა კვერსროვეძახია. თავი გაწირა. გაწირა ქალმა ხო და მე როგორც ეგოისტი ქალი ვიფიქრე დანაექნებოდა და ამით დასრულდება. არა. ელზე და იმას. გაგუდა და წყალმა წაიღო. გადაეშვე წყალში ორივე და ინდონეზე შებოჭა ამ ქალმა, ამ დოდუკი. რომ ჩაიხჩო თვითონაც და დაახჩო ის ქალს. მიყვარს ქართველი ქალი და რაჭველი. ახლა სახელი და გვარი რო არ მე ან ზორი გავაშენია. ეს დიდი ისტორიის მქონე სოფელია, საერთოდ 50 საუკუნეს ითვლის ღების ცივილიზაცია. ბრინჯაოს ხანიდან მოდის. შეიძლება დაუჯერებლად მოგეჩვენოთ, მაგრამ ასე. მაცხოვრის ეკლესია იქ შეგეწიოთ იქ რო ცენტრში. მოილოცავდით ცენტრში ალბათ ხო? აქ 8 საუკუნე იდგა და პლატინის ჯვარი გადაიტანეს სვანებმა იქეთ ლაშხეთის ხეობაში. ხო და ღებელებმა ნახეს აღარ არის ეს ჯვარი. ანუ მოიპარეს. მოიპარეს ხო რა. გაგიჟდა მთელი სოფელი და როგორ უნდა დაებრუნებიათ რამე და აგერ მეზობელი სოფლიდან იყო ბათხაძე გვარად. და შვილი შემოაკვდა იმას ნადირობის დროს. და ამ კაცმა თქვა რომ ამ ცოდვების გამოვისყიდიო ცოდვასაო და წავალაო მეო 3 დღე თუ გადმოვედი 3 დღეშიო თუ არაო და შემომითვალეთ შენდობაო და გადავიდა მე იქ ლაშხეთის ხეობაში. ეკლესიაში შევიდა და ეს წირვა იყო იმათ ეკლესიაში და ეს ჩუმად დაიმალა და დაკეტეს ეკლესია და წავიდნენ ისინი. ამ ღამე სარკმელში ეს გადმოძვრა. ეს ბათხაძე. ხო და ე ჯვარი აღარ გადმოეტია, პლატინის ჯვარი იყო რაღაცა მაგარი ჯვარი. მერე? ხო და იდრიკე თავიო დალოცილოო და მეც მიშველეო და შეთავსაც უშველეო და გაიღუნა ჯვარი. მართლა და გამოვიდა და გადმოიტანა სოფელში და ამ ადგილიდან გამთენიისას მოვიდა და გადაიძახა რომ დიდება ბრძანეო, მაცხოვარი მოაბრძანეო. ამეტი რანაირი. ხო. რანაირი ხალხი ცხოვრ, თუ ქალი თუ კაცი. ხო და დაწეს და მე იმის მერე
ნინო მომისმინე. სამდღიანი მარხვა დაწესდა იმის მერე და დღესაც არის ის მარხვა. ესე იგი დიდ მარხვის ხორციელის კვირაში ხდება ეს. ორშაბათიდან რო იწყება 3 დღე მარხულობს ყველა ღებელი და ყველა ჭიორელი. ხო და მე იხსნილებს მე ხუთშაბათს და ქეიფობა მიდის მაგარიღებში და ასეთი ამბავი და ეს ჯვარი ახლა შო აქ აღარ არის არა ის კომუნისტებმა წაიღეს მე დაგვინგრიეს ის ეკლესია მე და წაიღეს კომუნისტები აი ეს ვიტორიას ეს სურათი ვიტორიოს სელას გადაღებული სურათი აქ დათარიღებულიცაა ყველაფერი და თუ როგორი იყო იმ დროს ჩვენი ნიშნებასავითად მე მგონი უნდა ვთქვა. დად რომ მოვიდეთ ბიჭებმა გაგვაჩერეს რომ იკითხეს ნიკა სად არის. ნიკა არის ჩვენი გადაღების ჯგუფის ნაწილი და ძალიან კარგი მთასვლელია ფოტოგრაფი და ვიდეოგრაფი და მას აქვს ახლა ესეთი პროექტი რომ ვიტორიას სელას ზუსტად ლოკაციებზე სადაც იყო იმ ლოკაციებზე უნდა წავიდეს და უნდა გადაიღოს ზუსტად იმ ადგილიდან რაკურსიდან ფოტოები და გამოფენა გაკეთდება შედარება. მისი მოგზაურობა ფოტო 1890 წელს. აი თუ როგორი იყო ეგლა უახლოესი ისტორია არის ახლა ეს 1800. კივა, აი ეს 19 საუკუნის და ეს აი ეს სადაც გევართ ეს არის აი ახლა ჩვენ აქ ვართ ზეთკალაგისა ციხიკა 2 3 4 ჩანს ფოტოზე ესეც 5 აი ეს დანარჩენი ესეთი ტაძარიც ჩანს ხო აი ეს ტაძარი ხო წეღანა ბატონები ის ამბავს რომ მოგიყევთ გამორჩა ბიჭო ზვიადა ლობჯანძე იყო ის გაუძღვათ ცნობილი ისტორიული პიროვნება იყო და დაღებელები იმ დროს როცა ბატონები მოვიდნენ აქ საცოლე ბიჭები ყოფილიყვნენ რამოდენიმე შეყვარებული რამე და იქ იმათ წესები ქონდათ ბატონებს სხვანაირი ურჯულო მართლა და რაღაცები როგორი ურჯულო წესი მივხვდი ახლა რაზეც გულისხმობ რაზეც გულისხმობ პირველი ღამე რამე იმათთან და რამე და ეს უკადრის ეს თაობებმა ხო ახალგაზრდა ბიჭებმა და მე მივიდე ხუცესებიდან ამ ღებელ თავკაცებთან და იმეებში და უთხრეს ჩვენ მაგას ვერ შევეგუებით ცოლებს არ მოვიყვანთო ჩვენო არ დაქორწინდებით და მე მოისყიდეს იქ მოურავი წავდათ როგორც თქვა ანზორა აი ურჯულო ხალხი ყოფილა ხო და ესე და მე შეუსრულეს ეს რიტუალი რა ჩვენ მაგებრო და კიდე ერთ-ერთ რომ მოყოლოდა გაინტერესებდა სხვა არაფერი მე ცოტა შეყარებული ვარ თქვენს ოქროთთან ეს კოშკი ვინც ააშენა ძალიან მაგარი კაცი იყო თენგის გავაშენი ნანგრევები იყო სხვა არაფერი არ იყო და გააკეთა სოფელი მოდის აქანა და კი არა სულ ყველა მომსვლელი ტურისტი მოკლედ აინტერესებთ აქ გაალამაზა აქაობა და ეხმარებოდა ხალხს ყველას ეხმარებოდა რა ახლა რა უთხრა ჩვენს მაყურებელს ჩამოდით და აქაურობა გაიცანით დასარჩენი ხო არის აქა არის ოჯახური სასტუმროები არის ხო და ახლა ჩაბარდით და ჩამოდით აქ და რამე აგერ არის ოჯახური სასტუმრო ახლა ლობიანს ხო ვაჭმევთ ლობიანს ხაჭაპურს ვიჩინას ღებულს ხო ეგრეთ და დანარჩენი და კეთილი გული და წყლები კაი შავი წყლები პატარა სპარტა ვიპოვნეთ საქართველოს თუ შედარება პატარა დო კიდე და რაღაცა დო ეკნება ვიღაცა ჩვენებურული ბაჭული კიდე აქ ხაჭაპურს რო ეძახით ეგრეთ წოდებული ბაჭული ჩვენ ბაჭულს ვეძახით ხაჭაპურს არა უწერაში უნდა წავიდეთ და ნინუც აღარ მოგყვება იმიტომ რომ ისე გაერთო ღების ისტორიების მოსმენით რომ აღარ მოდის სავარაუდოდ აქაურიც ეყოლება ვინმე ყველგან ხო ყავს ვიღაც ნათესავი და რაჭველიც ეყოლება ჩემი აზრით და ეხლა მივდივართ ლაშასთან რომელიც არის ჩვენი გამომწერი
გავიცნოთ, ჩვენ გავიცნოთ რა უკვე ვიცნობთ, ჩვენი კოსმიური ბიჭი. გამომწერია ჩვენი ლაშა. და სად გავიცანით იქვე მოყვები თუ ბარემ აქვე მოყვები? მე ნიკა და ერთზამი. ფანჯარას ავუწევთ სწორე. მე ნიკა და მარიშკა დილას რა ქვია ჩვენი ოფისის წინ ჩხუბობდით. ნუ ჩხუბობთ რა ვკამათობდით, დავაგვიანეთ და იყო ერთი კაცო გამოწევა და ვიღაცა ბიჭი მორბის და უიმე თქვენ თურმე მართლა ესეთები ხარ და მე მეგონა რომ დადგითო ეგ ყველაფერი და ესე უყურებთ გაშტერებული ვიღაცა ახალგაზრდა სიმპათიური ბიჭი. და ეხა ეს ბიჭი არის რაჭაში. მოგწერა ერთი კვირის წინ. დედა ყავს უწერელი. და აჰა, ვერდიდან გვითხრეს რომ რაჭველობა დედით გადადისო და რაჭველი ყოფილა ჩვენი ლაშა. და ვნახავთ. და ნინოს უნდა გავასინჯო ერთი მჟავე წყალი, უწერაში ძალიან ბევრი მჟავე წყალია და ყველაზე ცუდი ჩემი აზრით, მაგრამ ყველაზე სასარგებლო არის შავწყალა. და ეს შეხვედრის ადგილად გვაქვს დათქმული შავწყალა. ჩართული არის ხო თავიდან კოცნა. გამარჯობა. მე უკვე მოვყევი. ესე იგი, გაანონსებ ადამიანს, რომელიც მომავალში იმუშავებს NASA-ში და დღესდღეობით ინჟინერია და იქ კონცენტრირდები რომ გავიხსენო. ინჟინერი არის აეროხომალდების. აეროკოსმოსური ჯერჯერობით არა. სწავლობ აეროკოსმოსური ხომალდების ინჟინერია. ხომალდები. სწორად თქვი? ანუ ფრაზა აეროკოსმოსურ ინჟინერიას. აეროკოსმოსური. კი. ამო გავისეირნოთ. გავისეირნოთ. შენ დედით რაჭველი? კი, დედით რაჭველი. უწერელი. ეს გასინჯული გაქვს? გვიცი რომ ძალიან უგემურია და ძალიან გინდა რომ გავსინჯო მშიერზე უგემური წყალი. არის უგემური. შეჩვევა ალბათ უნდა, მაგრამ უგემური ნამდვილად არა. შენ შეჩვეული ხარ ბავშვობიდან აქ ხარ. ეს რა არის გოგო ასხავს? რა ხება? რაღაცნაირად ასხავს, ეს არ მოდის? ეგეთია. ესე დაელოდო, მიდი. უცებ გამოასხამს რა, უნდა დაელოდო. მართლა გეუბნები. აი, გოგო, ვერ მოასწარი რა. აგროვების მეთოდი არ მომწონს? კაი წყალია ძალიან. ეს ლაყევ ცუდი უნდა ყოფილიყო, ძალიან კაია. მე მეძიზღება. რატო? კაი გემო აქ. მჟავე კაი გემო. ნაკლებად ეს წყალი მიყვარს მე. მჟავე კიტრის გემო აქვს ცოტა. ჩვენ ახლა ამაყად ვტოვებთ კურორტ უწერას და შევდივართ დაწერია იქ აბრეზე იქაც უწერა წერია. ბეღლორის ბირჟა. ბეღლორი. ბეღლორი არის შორის? დინარე. და ამ ბეღლორზე არის დაგუბებული ადგილ რა. ეკა ჭუმპალაობენ. რაჭის მოსახლეობა მოდის ხოლმე ამ ბეღლორზე და გრილდება. ჭუმპალავს. და შორის ძალიან კაი ადგილია გასაგრილებლად. ხა ვინც სხვა მდინარეებზე დადიხართ ხოლმე? ბეღლორით სცადეთ. იცი რა მაინტერესებს? რა? ჩვენი არხი როგორ აღმოაჩინა და ეგრე როგორ შეიყვარა, რომ ისა რა ქვია მოსიარულე მაგაინდან გადმოხდა. აჰა, მოვედით. კაი ხედზე კი მოვედით. აგერ პატიჟებ ხელნაკეთ სტუდია. საწაწყდი ჩვენ არხს შორეულ ამერიკაში. კი, შორეულ ამერიკაში წავად თქვენ არხს და პირველად აღმოგაჩინეთ სხვათა შორის ზუსტად რაჭა და რაჭველების ვიდეოც. და რაჭა მე ძალიან მიყვარს, პრაქტიკულად ყველა ზაფხული აქ მაქვს გატარებული და რო შემხვდა ჩავხდე და ძალიან მომეწონა. მაშინ ზუსტად მახსოვს რომ არ მქონდა დრო და მეთქი დავასეიო და მე უყურებ ხო და
ეგ იყო პირველი ვიდეო, მე დავასაბსკრაიბე თქვენი არხი ეგრევე. რაც თქვენ და გააკეთოთ სხვათა შორის ძალიან აუცილებლად. და მგონია რომ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ და მაგიტომ რომ დავიწყე თქვენი განწყობაც და ის საქმეს რასაც აკეთებ ძალიან მოვიხიბლე და ძალიან დიდი мотиваცია იყო რომ რაღაცა ჩემთვისაც მივხვდი რომ ძალიან ბევრი რამე არ ვიცოდი საქართველოზე და მინდოდა რომ მეთქი უნდა ჩამოვიდე კიდე უფრო მეტი დრო გავატარო. ხო, ამდენს ლაპარაკობ ჩვენ ქვეყანას და კიდე სულ ეგ პროცესია რომ რამდენი სადღაც მივდივართ, ყბადაღებულები მოვდივართ, რომ ეგ როგორ შეიძლება არ გვცოდნოდა, მაგრამ არის ძალიან ძველი ისტორია არის, შესაბამისად ძალიან ბევრი ამბავია ქვეყანაში მიმოფანტული. სამომავლოდ როგორ ფიქრობ, სად უნდა იმუშაო ეს ყველაფერი? სამომავლოდ ან ცხოვრების კუთხით ძალიან მინდა რომ საქართველოში ვიცხოვრო, იმიტომ რომ ანუ ბევრი კუთხით პირველ რიგში ის არის რომ აქ რო აკეთებ რაღაცას ეგეთი სიამოვნება რომ აქ რომ ცირეც გააკეთო სხვანაირი სიამოვნება ვიდრე ის რომ თუნდაც ამერიკაში გააკეთო ცოტა უფრო დიდიც და მაგიტო ეგ მომენტი ყველაზე მეტად რაღაცა ამ დისტანციამ მაჩვენა ძალიან. ეხლა მითხარ იქ რო ხარ გაჭედილი ხანდახან გენატრება აქაურობაზე ფიქრობ? ისო. რაღაცა თითქოს ჩვევაში გადადის რაღაც ამბავში. და ისე ანუ რაღაც ყოველდღიურ მომენტში არ ყოველდღიურად არ ფიქრობ, მაგრამ უწერაზე და რაჭაზე მოგვიყევე. უწერა ყველაზე მეტად იმას საქართველოში რომ ჩამოვდივარ, დღემდე ვცდილობ ხოლმე რომ უწერაში ჩამოვიდე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს აქაობა, მართლა ზაფხულში მთელი ბავშვობა ვცდილობდი ხოლმე რომ აქ ვისვენებდი ძირითადად და ძალიან მიყვარს აქაობა, რაღაც სხვანაირი სიმშვიდე და სხვანაირი სიწყნარე არის და თუნდაც აი ორი კვირითაც რომ ჩამოვიდე ხოლმე, სულ რაღაცა მიმყვება. აი ბავშვობაში ვისაც თამაშობდი და ვისაც მეგობრობდი, ის ხალხი ჩამოდის ახლა? კი, ძირითადად ჩვენ ეზოში ჩვენ ნათესავები ვართ და ეს ბმაც შენარჩუნებული გვაქვს და ეგ ძალიან მახარებს. სამაგარი. გასართობი რა გაქვთ ხოლმე აქ? გააჩნია, ნუ ეხა ზუსტად ბეღლორთან ვართ და ერთ-ერთი ეგ არის ჩემი საყვარელიც სპოტი. კი, კარგი სპოტია ნამდვილად და განსაკუთრებით თუ ცხელა, რაჭას კარგია განსაკუთრებით ზემო რაჭას, რომ დღე ცხელა და ღამე მაინც სიგრილეა და ეგ ძალიან მიყვარს. კაი, ჩვენ რას ვაპირებთ ნინო მოგვიყევე? ჩვენ ახლა ამ კაცს მივაცილებთ სახლში. თქვენთვის მორჩება ყველაფერი დროებით. ჩვენ შევჭამთ, დავიძინებთ, გავიღვიძებთ და შეიძლება გუბეშიც ვნახოთ. ზუსტად არ ვიცი სად მოვისმინე. მაგრამ ამ შქმერულზე იყო ესეთი თემა, რომ ეს შქმერი სოფელიო შქმერულთან არანაირი საქმე არ აქვს. სინამდვილეში რესტორანში უფუჭდებოდათ ქათამიო, დიდი რაოდენობით ჰქონდათო და ამ ნიორ წყალში დიდხანს უფრო ინახებოდაო და კერძად გააკეთესო და დაარქვეს შქმერულიო, მაგრამ შქმერში მაგ შქმერულს არ აკეთებენო. ხო და ეგ არის ძალიან დიდი სიცრუე. თუ გაინტერესებს შქმერული კერძის წარმომავლობა და მართლა შქმერიდან არის თუ არა, ხვალ წავალთ მაგ ამბავზე. და ნიკამ დაგვიტოვა ანდერძად რახან თავად არ იყო რომ არის ესეთი ადგილი საწალიკე. ხარ ნამყოფი? საწალიკე. საიდან? საით არის? შქმერისკენ. შეხედე რანაირი შედაქო მაქვს გადასარევი. შქმერისკენ რო წახვალ, მას მერეა საწალიკე. ქათამს მოვამზადებთ, წავალთ საწალიკეზე და იქიდან არის ხედი და ფანტასტიკური მზის ჩასვლა იქნებაო. აქ ნიკა სული რო იყოს, მაგას იტყოდა. ფანტასტიკური. როგორ იტყოდა? ფანტასტიკური მზის ჩასვლა იქნება. ძალიან მეჭობა ეგრე თქვა. აბა ვინ გავაშარდა? აი როგორ ეტყოდა, იცი? ხო, წავალთ საწალიკეზე, ან მივასწრებთ ან არა, ან ჩავამზე ან არა და მივალთ რა. არა. ბოლოს მაინც ყველა მოვკვდებით და მთაში ვარ. ხო ხედავ გვახსოვ ხარ. წამოსახში მიგეცლოთ. წავიდეთ. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა დიდი. პირიქით ძალიან დიდი მადლობა თქვენ.
თქვენი გვარი მე მაისურაძე ვარ, მაგრამ ოჯახი, სადაც თქვენ ხართ, ნაცვლიშვილები არიან. და ვართ შქმერში. შქმერში ხართ ნაცვლიშვილების ოჯახში. ისე მოხდა დღეს, რომ უეცრად ბუზები შემოგვესცენ და ვებრძვით თან ბუზებს. ამიტომ არ სუქნევაში ნუ იქნები. სუქნევაში არ ვიქნები, მაგრამ მე მგონი დავაფრთხე, კარგად მუშაობ. ყველას თავისი წვლილია. მოკლედ, ჩვენ ვიცოდით თავიდან, რომ შქმერული არის კერძი, რომელიც მოიფიქრეს შქმერში. ქართველები კი ჭამასმის მოყვარული ხალხი ვართ. სიმღერა აქვთ რაჭველებს, ასე ღმერთო უშველე რაჭველებს, ნუ გამოულევს საჭმელებს. და სასმელს, დავაყოლებდი სასმელს. ხო, კი, ეგეც. შქმერში კი არა, თავის დროზე 50-იანებში 60-იანშიო ერთ-ერთმა ზარეულმა მოიფიქრა, რომ ნიორწყალში უნდა, ესე იგი, ეს ქათმე, ბევრი ქათმის ხორცი ჰქონდათ და რო არ გაფუჭებულიყო. უფრო სწორად რო არ გაფუჭებული კი არა. აბა ამბობენ რომ გაუფუჭდათ. გაუფუჭდათ, ხო, გაუფუჭდათ და რა, ხო, მართალი ხართ, ეხა გამახსენდა რო არ გაფუჭებოდათ კი არა, გაუფუჭდათ და სუნი რომ არ ცემოდა კლიენტს არა, გააკეთა ნიორწყალი. რაჭაში ეს ნიორწყალში ჩადებული ქათამი არის მიღებული კერძი. ეხლა მე 17 წლისა ვარ და ბებია ჩემი რო აკეთებ და ვიცი და ეხლა რამდენის? 77-ის. კარგად გამიყურებით სან. 77 კაი ბევრი წელია. კაი უხვას ცხოვრება. აუ რა ყოჩაღად ხართ თან. ანუ სინამდვილეში ნაწილობრივ ჩემი ამბავი მართალი იყო, ხორცი გაუფუჭდა და სუნი რო გადაემალათ. შეიძლება. შეიძლება, მაგრამ შქმერელები რაჭველები ბრაზდებიან. მაგრამ აქ მოფიქრებული კერძი ხო არ არის? ეს არ არის, ეს საერთოდ რაჭული კერძია. საერთოდ რაჭულია. მაგრამ შქმერული ალბათ იმიტომ ქვია, რომ არენაზე როგორც კერძის დასახელება გაიტანა შქმერელმა. შქმერი როგორი სოფელია თვითონ? შქმერი როგორ გითხრათ? შქმერელებს აქვს სიმღერა შქმერი კარგია სამთვესო. რთული ზამთარი იცის, რთული პირობებია. მარტში ახლობელი გარდაგვეცვალა და მოსულები ვიყავით, მაგრამ სახლში ვერ შევედით. აი ის კარების გასაღები რო არის, გასაწევი, ხო? აი მარტში ზუსტად მადამდე იყო თოვლი. ეგ მარტში. იანვარში რა იქნება? ხო, და იანვარში რა და. აი ამიტომ არის შუშაბანდიანის სახლებს რაჭაში გამართლებული. ამას აქვს სათბურის ეფექტი. აი ახლა დაბლა რომ იყავით ხომ სიგრილია. ახლა ზემოთ რო ახვიდეთ ვერ გაძლევთ ისეთი სიცხეა. აგროვებს სითბოს, მე იმას სითბოს ნაკლებად გასცემს და თოვლი პირდაპირ წყდება და მოდის არ ჩერდება, სახურავზე არ ჩერდება და ეს გადაარჩენს დამტვრევისგან, ჩამტვრევისგან. ახლა რამხელა ის უნდა იყოს 2 და 3 მეტრი რომ მოდის თოვლი. ნამდვილი შქმერული კერძის ნამდვილი ინგრედიენტები რა არის? ნიორი, ქათამი, კარაქი, მორჭა. ნამდვილი შქმერელი ქათამი არ გჭირდება? ხო და მაგას ვამბობ, რომ შქმერული ქათმით რო დავიწყოთ მეთქი. მოარული ჭორები, რომელიც არის შქმერულთან დაკავშირებით, რომ შეიძლება არაჟანი და რძე გაურიო, გაბათილ დააკ და ითქვა, რომ ეგ ინგრედიენტები ნამდვილ შქმერულ კერძს არ ახასიათებს. და ნიორს თურმე დიდხანს სჭირდება ნაყვა. ეგეც ფაქტი. ერთი წამოდუდეს და მზად არის. შქმერული მზად არის შქმერში. გავსინჯოთ ნამდვილი შქმერული. დავძანდით აბა. აბა, მარიშკა. წვენი და ახალი გამოცხადე ყური. ამ შქმერულით ჩვენ გამომწერებს გავუმარჯოთ. თქონდ რომ უნდა გამოგვიწერონ იმათ. ნაკიეთელი მოსწავლე მყავს და რაჭული ტერმინოლოგიაო იციო, სიტყვებიო, უცხო სიტყვები ჩაწერილი გაქვსო და არა თქო მე უთხარი. წუჩის გამახსენდა ღუდო. და ბუჭურჭყველაო. ბუჭურჭყველა? ჭიანჭველა. ბუჭურჭყველა. შეკცხა, ხო? ხო, შეკცხა, ბუჭურჭყველა.
ეცა შიშველ ადამიანზე ამბობენ ტინდრაკია. ტინდრაკიაო. ტინტრაკი გავიდა გარეთ. ტინდრაკად შიშველი გავიდა. თქვენ კი ნამყოფი ხართ და გვირჩიეთ რომ იქ არ წავიდეთ, იმიტომ რომ გული გაგისკდათ იმ გზაზე. არა, ეს ყველას თავისებური ის. ყველას თავისებური ახმა. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ იქით წავიდეთ და ნახოთ მზის ჩასვლა როგორ იქნება. საწალიკია ის ადგილი, სადაც გეზი გვაქვს აღებული და ნახოთ ფეხით ავალთ მანქანის თუ ავალთ თუ ვერ ავალთ, იმიტომ რომ საკმაოდ რთული გზა ყოფილა. მადლობა რჩევისთვის, ძალიან გვიყვარხარ როგორც ყოველთვის. ნიკა ისეთ ადგილზე ვარ, ბუზით აღარ დაგინავს. ჯუნგლებში. დედა, თხოვ რომ ამიკრძალო აქსიარული და აღარ გამომიჩვა. მე შენ დაგიჭერებ, იმიტომ რომ ძალიან საშიშ გზაზე ავყავარ. სიგიჟეა. ჯერა რო ამოვედით? მე აქ უნდა ვთქვა ბადრი, ჟვანია. შენ ყოფილხარ კაცი. სადა მოგვიყვანე, მაგრამ რა ლამაზია აქაურობა. აუ რა ხედია. თელი რაჭა ჩანს, ხო? თელ რაჭას უყურებ ზემოდან. მარიშკა, მე ვამაყობ, რომ მე და შენ მოვახერხეთ და ამოვძვერით აქ. მეც ვამაყობ, რომ ნიკალებაინძეს დავუმტკიცეთ, რომ ორი ბატი მაგანის გარეშე სადღაც ამოვედით. სადღაც შეგვიძლია ამოსვლა და არ შეგვეშინდა და შეხედა ერთ წელიწადში კი მოვედით თაზე. კი. ამ ადგილს ქვია საწალიკე. აი, ეს ქედი მთლიანად გაყოლებაზე არის საწალიკეს მთა და ეხლა ვართ 2200 მეტრზე. ნუ კარვის თემები თუ გიყვართ, ეს იდეალური ადგილია საკარვე, თუმცა თან უნდა გქონდეთ წყალი ბევრი. ბევრი. და მაღალი გამავლობის მანქანა. და რომ მთაზე ვართ იცით? აი, რაჭის ახალი გზა საჩხერის, რაც გააკეთეს. მაქედან რომ მიდიხარ, ყველა ვარიანტში შეამჩნევდით კლდეებს. და კლდეზე რომ არის ჯვარი. და იმის თავზე ვარ ზუსტად. მოგწერეთ რა შემდეგში რა ვქნათ. მე ერთი იდეა, მე ჩანჩქერებზე მინდა წასვლა მთიანაჭარაში. შემდეგი ვლოგი სავარაუდოდ ეგ იქნება, მაგრამ შენს 50000 კა სპეშალს როდის ასრულებ? ბიჭებთან ერთად გავაკეთებ, ცოტა იაქტიურეთ რა. ამ 50 კაზე იმდენი ხანი ყავდით, რომ რაღაცა ცოტა ისევა რა. მოდუნებულია ნინო და ხო, мотивация მაგ დავაკომენტარებში, რომ რაღაცა ისე გააქტიურდეს და 60000-ზე რას შეგპირდეთ, იდეებიც მოგვაწოდეთ და გამოწერა კიდე არ უნდა დაგავიწყდეთ. მე რამდენჯერ გახსენებთ უკვე. არ ვიცით, მაგრამ გთხოვთ რომ გამოგვიწეროთ. აუცილებელია საქმე. უთხრათ რატო არის აუცილებელი? ეთერში აღარ გავვალთ. დავაშინოთ. ჰა? დავაშინოთ. იქნებ მაგითი მაინც შეეშინდეთ და გამოგვიწერო. კაი, ეხა გექნება კარგი დრონების კადრები. ბაკა. დაშლა არ მოხლა ნინო?